ხორცვიანა ჯიშული დავიბადე ამ ხეობაში და გავიზარდე. ბავშვობიდან მეყვარს ხელზე, ჩემი ჰობი არის ხელზე კატალოგი და ხელზე ჯიში. მე დავიბადე 1968-ში და ჯოყოლოში დავიბადე. Შობლები კი ახლა არ ამყავს, ისე ორი ძმა სამი და ზუებს მივართ. ახლა გათხოვილი არიან, ერთი გროზნოშია ძმაც, მეორე დაც გროზნოშია. ისე სხვაგან არიან გათხოვილები და მარტო მე ვარ აქ სოფელში. ეს სახლი თქვენ ააშენეთ თუ ეს მშობლების სახლია და? არა, შობლებისა, შობლებმა ააშენეს. ისე წემსი იყო მამაჩემის. Деда кезде просто ოჯახს უვლიდა. აკავრები იყვნენ, ჯოყოლოდან იყვნენ. და ჩემი დედის мама, papa იყო ქართველი, მატნიდან წამოვიდა და აქ დაიწყო ცხოვრება. და ისე დედა ქრისტია და ისე მე დედის გვარზე ვარ, მეგრის შვილი ვარ და მამის ვარი კი მუთო შვილი მაქვს. ბავშვობაში ცუდად ფიქსებული ხომ ხანდა. სემიც კი არაც სემდა, მაგრამ რომელებოდა ხანდახან კი არც ვაკეთებდი საქმეს და ახლა კი გავაკეთებდი, მაგრამ ახლა უკვე გვიან არის. მამასაც ვეხმარებოდი და სხვებსაც ვეხმარებოდი, ისე რომ მეტყოდა ვიღაცას მივდიოდი. Машина баш рагат солели витаутиоти да агла эс витро копил рауки ак чоголоши локлеси давамтавле мере локлеси ро давамтавле да ханда хан суамди да явиц э 80 мойгоне цоли дыши დავდიოდი მშირად და მაშინ არ იყო კომუნისტის დროკი იყო და ეს სიგარეტი მაშინ შემოვიდა და ხელზე ყედიდნენ და ჩემი მეორე ყედიდა თორმე კარზე სიგარეტი და სიგარეტის მოსატანად მივდიოდი და იქიდან გავიცანი ორი ბიჭი მყავს, ორი გოგო მყავს. უფროსი ეს არის 19 წელსშია უფროსი და პატარა ახლა მეხუთე კლასში დადის. ის პატარა ბიჭი ყრუმუნჯი მყავს და რაღაც თბილისში არიო, მაგათ ის სკოლა და იქ წავიყვანე. ჩემი ცხოვრება რამ შეცვალა და აი მე მუშაობდი. მუშაობდი, მე მუშაობა არ მეზარება. და მე ახლა ცოტა ავათი გავხდი და ჯიმის 5 კილიონ რამის აწევაც მითხრა რომ არ შეიძლება და მე მაინც ვიმუშავებ. სადა მუშაობა არაფერი არ არის, ერთი დახმარება მაქვს 100 ლარი. მაგით გავდივარ იოლაზე და არც ეზო არ მაქვს ცოტა რაღაცა და იქ ბოსტანი რამე და ეგარი. ადრე უკეთესად იყო ცხოვრებას და ყველაფერიც. კომუნისტის დრო იყო და ყველაფერი იყო და ახლა კიდე საკუთრებაზეა გადასული ყველაფერი და მე არაფერსაც არ შევსვლიდი, აი მარტო ეს ბავშვობაში ვოცი, აი ეს მჭერი მინდოდა, ახლაც ამაზე ვოცნებო, მაგრამ არა მაქვს იმდენი საშუალება რომ გამოუცვალო. აი ამ ჭკვით რო იყოს რამე ვისწავლით. სპორტიც მიყვარდა, აი ძალიან ფეხბურთი მიყვარდა, თამაშობდი კიდევაც და დრო გამავლობაში კიდე ავიცი ხანდახან სუამდი და მე იქიდან გავანები რაღაცავი. აქ ცოტა სახლი მინდოდა გამეკეთებინა. ბავშვობაში აქ გამოვდივართ, უშრომობთ აქა, ჩვენ ერთად მუშაობთ, ვეხმარები ამას და ერთად ვაკეთებთ ყველაფერს. მე ხიზირა ვარ მუთოშვილი,
19 წლისა ვარ ახლა 12 კლასი დავამთავრე და არც კარგი ისე კარგად არ ვსწავლობდი და არც არ არამაქვს სამუშაო და აქ შრომობ ასე მე ჟურნალისტი ვიდოდა გამოსული კარგი პროფესია სწავლა ეს იყო და მოკიდებული მაგრამ არ ვსწავლობ პირველ რიგში გამომიცლიდი იმჯერს და მეორე აი ამას დავამთავრებდი და ოჯახს მივხედავდი თავისუფალ დროს რას აკეთებ ხოლმე აი თამაშობ ერთობი ტელევიზორს უყურებ ზივანას სპორტი რამე გიყვარს გადაწყვეტ თამაშობთ მერია გააქ ადგილი სათამაშო არა არ არის და რომი თამაშო მოედანი არ არის მაგარი ფილმები მომწონს ჩობზე რო არის სროლაზე უშკის დარტყაზე ასე რაც მაწუხებს ეს სახლი მაწუხებს მეტი არაფერი არ მაწუხებს გაურდება ერთი ორი სამი ათასი მაინც და იმდენი საშუალება სადამ აქვს წვიმა ხო არ ჩამოგდეთ ჩიკი კი მაგას ხო ვიზახი იმაზე ძალიან უდარდობ რა მე შო ხუთი მყავდა ძროხა სამი უკვე შეჭამეს ბლეგმა და ტრეში თუ შევა сразу კლავენ ამე ჩამოდიან მაგრამ იარაღი არ მაქვს ვინაც იარაღი იყოს და რა ვიცი აკრძალულიაო და ეშინია თხარს ჯარი მარი გადაიხადო გომორი მაინც გავაკეთო მეთქი და თუ საშუალება მექნება კი გავაკეთე თუ არა და უნდა გავყიდო ის ორი ძროხაც ხათამი ერთი ხუთი ხათამი სამხოლოდ ზამთარში აი აბა ამ ეზოდან არაფერი არ მოდის და იმ დახმარების ფულზე ვარ რა იმით გავდივარ იოლაზე თავისუფალ დროს თუ ვიღაცა მითრა ფულით მუშაობა მაქვსო იმუშავებო და მივიდივარ და მუშავ აი თუ შეშ არის დასაჩე შეხი თუ რამე ეგეთი რამე რა თუ არალი და რა უნდა გააკეთოს კაცმა პირველ რიგში იქნებოდა აქ რო გაეკეთებინა აი საერთოდ ჭიდაობის ის მოიდანი რამე ეგეთი რა სპორტის რაღაცეები იქნებოდა კაი რო გაეკეთებინა მაგრამ მეხმარება დედაკაც მეხმარება და აი ეს რამ ახლა უთესაო ლობიოსაც და პამინდორსაც და ლობიოს ყველაფერს ეგ ისეთა ეგ მაქვს იქ კიდე სიმის თესავდი და სიტყალი შემოდის საგავანი ბეთავი ყველა წარაფერი არ მოდის და აქსიმი საუთესავდი და სიტყალი შემოდის და ყველა გავანი ბეთავი აი იქ ისეთ სიმი მიღო და ქეთილი წაიღო სიტყალმა იქიდან შემოდის წყალი და რა ვიცი გვერდში მიძგანენ თუ რამე არის და იმდენი მძიმე რამე არ მინდა რომ გავაკეთებინო პატარები არიან და იმაზე მინდა რომ ისწავლონ ოღონდ ამათ ისწავლონ მე კი უკვე დაუბერდი